გამოვიძახო მარადიული სილამაზის სული. გომანა მონალებას ნელო ბუბუ. მალე დავრუნდებით და ჭკვიანად იყავი, კარგი? აჰ. კარგად. კარგად. რამე ხრამ უნდა მინდა შენ? მე მინდა. აი, ეხლა ვნახავ. არა, ხა შენა. აქეც არაფერი არ არის. არ გვაქვს ხრა შუნა. რა ვქნათ? ნარვით. ჰა? ნარვით. ხა არის? აპაჩი. დანი, ეს მის ხმა? აპაჩი, აპაჩი. სეთან არის? აპაჩი, აპაჩი. აპაჩი, აპაჩი. აპაჩი, აპაჩი. აპაჩი, აპაჩი. დანი, მე მგონი ჩემი ოთახიდან ის ხრაშუნას ხმა მისმის. შენ დანი? ეკიკატა. მართალი ხარ დანიელა, წამონახო. აპაჩი. აპაჩი. ახლა კი შეგვიძლია სხვა აპაჩები გამოვიძახო. ამისთვის ჩვენ დაგჭირდება კოცონის ანთება. გასაგებია ეხლავე. აპაჩი ჩილით. აპაჩი ხახვით და არაჟნით. აპაჩი ბარბეკიუს გემოთი. გაუხარდებათ. კარგად. ვარდ.
წამეთ დედიკოს და მამიკოს ვაჭამეთ. ნახეთ ამოგიტანეთ აპაჩი 9 მაკრეკერები. ეს არის აპაჩი? წინწადის ის არის? რამონა. აა ეს ვიცი უკვე საქართველოსიც არის? კი. ვაუ, ეს წესი გემრიელი უნდა იყოს. ნახოთ. მოწერო გემრიელი. და უצריה. საჩინძლიყო იყოს. ვაუ! ვიპოვე განძი. აპაჩი. ეხ, დანი, რა ვქნათ? არ გვაქრაშუნა. ჰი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 ჰ